ჯანდაცვის თემას ვაგრძელებთ საღამოს ანალიტიკას პირდაპირ ეთერში ჩვენი სტუმარია საქართველოს გულის რიტმის ასოციაციის პრეზიდენტი კახა ეცადაშვილი. კიდევ ერთი ახალი წერილი მივიღეთ მთავრობის და პრემიერის სახელზე, რაც იმაზე მიუთითებს, რომ პირველმა წერილმა შემდეგ შექმნილმა საყოველთაო ჯანდაცვის საბჭომ მაინც ვერ მიაღწია იმ მიზანს, რაც ერთი მხრივ გააჯანსაღებდა თავად ჯანდაცვის სისტემას და უფრო ეფექტურად მოახდენდა ხარჯების გაბერვის საფრთხის პრევენციას და მეორე მხრივ კლინიკებს ცვლილებები ისეთ ტვირთად არ დააწყვებოდა, რომ მტკივნეული გადაწყვეტილებების წყარო გამხდარიყო, რითაც გაუგებარია საბოლოო ჯამში ვინ რჩება მოგებული. მეორე მხრივ დღეს შუადღის ეთერში კიდევ ერთხელ მოვისმინეთ ჯანდაცვის მინისტრის მხრიდან მკაფიოდ ნათქვამი ფრაზა, რომ კლინიკები ვერ არწმუნებენ მას, რომ განახლებული ტარიფებით მუშაობა შეუძლებელია. საინტერესო ამ ფონზე, როცა ნათლად ჩანს, რომ კონსენსუსისთვის ველი პრაქტიკულად დახურულია, რის ან ვის იმედი აქვს ჯანდაცვის სექტორს ამ ახალი წერილით, ეს იქნება ჩემი პირველი კითხვა ჩემს სტუმართან კახა ეცადაშვილი მიერთდება პირდაპირ ეთერში. გამარჯობა ბატონო კახა, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. ასე დავიწყოთ საუბარი, მოლოდინები რა გაქვთ, რატომ დაიწერა ეს ახალი წერილი? ჯერ როგორც ვიცი არ არის გაგზავნილი მთავრობის და პრემიერის სახელზე, მაგრამ გაიგზავნება და რას ელოდებით, რა უნდა შეცვალოს ამ წერილმა? დიდი მადლობა, მოვისალმებით ჩვენს მაყურებელს. მოგესალმებით, 3 თვე გავიდა 20 ნოემბრის დადგენილებიდან, როდესაც ძალაში შევიდა 520 დადგენილება. მიუხედავად ჩვენი მცდელობისა, რომ დაგვერწმუნებია სამინისტრო, რომ აი ამ ახალი ტარიფით არ შეიძლება და შეუძლებელია, ვერ ვარწმუნებ. თუმცა მე არ დავეთანხმებოდი ერთ პოზიციაში, იმიტომ რომ 10 იანვარს ჩვენ ჯგუფის სამუშაო ჯგუფის ფარგლებში ქონდა სამინისტროს შეხვედრა საკმაოდ მაღალჩინოსან მინისტრის მოადგილეებთან და იქ ფაქტობრივად მე შტაბ-ეჭდილება დამჩა, რომ ისინი უკვე დარწმუნებულები იყვნენ, რომ კონკრეტულად არითმის საკითხებში, დეფიბრილატორების, პეისინგის, აბლაციების, კრიოაბლაციების საკითხში მათ ჰქონდათ სათანადო ინფორმაცია, რომ ის ტარიფები იყო შეუსაბამო და პირობა ჰქონდა მიღებული, რომ ანაზღაურება მოხდებოდა ფაქტობრივი დანახარჯების მიხედვით. თუმცა 10 იანვრის შემდეგ გავიდა საკმაოდ დიდი დრო და ჯერ ჩვენ არ აგვაქვს არანაირი ცვლილება. და არც საბჭოს ხდომა აღარ გამართულა ამის შემდეგ, სადაც მოახერხებდით ხელახლა ამ ჩვენ ქონდა მიმოწერა, ორჯერ მას შემდეგ მივწერეთ წერილი და ბოლო წერილის შემდეგ გვაქვს ისეთის, რომ მიმდინარეობს რაღაც ბაზრის კვლევა, რომ დაადგინონ რა ტიპის აგრეგატებზე იქნება საუბარი, რომლის შეძენასაც შეძლებენ. თუმცა მე მინდა აქვე კითხვა მივმართო იმ ხალხს, ვინც ამას იკვლევს, თუ ამდენი პერიოდი ჭირდებოდა ამ ბაზრის შესწავლას. იქნებ მანამდე ჯობდა ეს ბაზარი შეგვესწავლა და მე მიგვეღო გადაწყვეტილება და არ ყოფილიყო ეს რაღაც ცოტა ნაჩქარებად მიღებული. გარდა ამისა არის ინფორმაცია, რომ იგივე ტიპის ცვლილებები უნდა შეეხოს უკვე სხვა დარგებსაც, რაც იყო თავიდანვე დაანონსებული და ამისათვის არის სწორედ ეს წერილი რაღაც გარკვეული პრევენციული ზომები. კიდე გვინდა იმედი დავიტოვოთ, რომ პრემიერ-მინისტრი ისევ გადახედავს ამ დადგენილებას, ისევ მოგვისმენს მაინც და გაიზიარებს იმ ჩვენ შეხედულებებს. მე რამდენადაც ვიცი, ამ წერილში, ესე ვთქვათ, ამ წერილის ავტორები უკვე არიან ასოციაციები, რაც იმას ნიშნავს, რომ უკვე სექტორის ხმა ისმის, ჯამში ალბათ ასე შეგვიძლია რომ ვთქვათ და ესე ვთქვათ, თქვენ ასრულებთ თქვენს წერილს იმით, რომ სანამ ეს აი ამდენი პრობლემა გადაუჭრელია, იქნებ შეჩერდეს 520 დადგენილების მოქმედება. როგორ ფიქრობთ, აქ რა მოლოდინები შეიძლება რომ გქონდეს? იცით რა არის, ეს წერილი თითქმის იმეორებს იგივე შინაარს, რაც იყო თავიდანვე პრემიერ-მინისტრისადმი მიწერილი წერილი. იმ წერილმა ის მაინც მოიტანა შედეგი, რომ პრემიერ-მინისტრმა შეკრიბა დარგობრივი ასოციაციის წარმომადგენლები, კლინიკის ხელმძღვანელები და მიღწეული იქნა შეთანხმება, რომ ჩამოყალიბდებოდა საბჭოები, რომელზეც კონკრეტულად ყოველ დეტალზე იქნებოდა განხილვა და სამუშაო რეჟიმში გადაინაცვლებდა ტელეეთერში და ტელესივრციდან გადაინაცვლებდა სამუშაო რეჟიმში. თავიდან რაღაც ნაბიჯები იყო, თითქოს იმედის მომცემი, რომ ამისკენ მივდიოდით, თუმცა გაჩერდა და გაიყინა და ისეთ დარგებშიც კი როგორც არითმოლოგია, სადაც თითქოს მიღწეული იყო შეთანხმება, რომ კი ბატონო, იქ იყო რაღაც დათვლის ხარვეზი, შეცდომა, ამაზე არ არის საუბარი, ხო? და უნდა შეცვლილიყო ეს ფაქტობრივი დანახარჯებით, იქაც კი ჯერ აი თითქმის 2 თვე გავიდა და არანაირი ცვლილება არ არის. მესმის იმ დარგებში, სადაც აქამდეც კი არ იყო მისული საქმე, წარმოვიდგენია, იქ ალბათ საერთოდ ჯერ გაურღვეველი ბარიერები. მესმის, მე მინდა გთხოვოთ, რომ დარჩეთ ჩვენთან ერთად და სანამ საუბარს განვაგრძობდეთ, მინდა რომ გაჩვენოთ თელარა გელანტიას მიერ მომზადებული სიუჟეტი, სადაც სექტორის ხმაც ისმის, მინისტრიც ხმას ისმის და სადაც ვფიქრობ ძალიან კარგად ჩანს, რომ 520 დადგენილება პრაქტიკულად
რეალურად ისევ ვერ პასუხობს იმ მთავარ გამოწვევას, რაც რეალურად ყველა კვლევით რეალურად აწუხებს მოქალაქეს. ეს ჯიბიდან გადახდის კომპონენტია და პირიქით ზრდის წნეხს სწორედ ამ კომპონენტზე. სამინისტრომ ეს ჩვენივრად იცის, იმიტომ რომ მოგწერეთო რამდენი არისო ჰონორარიო და ჩვენ დაუწერეთ რომ 1000 ლარიდან 4000 ლარის. რა იყო მათგან პასუხი? არაფერი. ჯერჯერობით არა, მაგრამ როცა უნდათ ალბათ დედას გვიტირები. კლინიკა გულის დამფუძნებელი ანზორმელია ამას ჯანდაცვის სამინისტროსგან ელოდება. ამბობს, რომ არც ახლა არიან კარგ დღეში, თუმცა მადლობას უხდის გიორგი გახარიას, რომელმაც დაპირება შეასრულა და 520 დადგენილებით კარდიოქირურგიაში რიგ მომსახურებაზე შემცირებული ტარიფების კომპენსირების მიზნით ექიმებს ჰონორარების მიღების უფლება მისცა. 12000 ლარზე ნაკლები არავითარ შემთხვევაში არ ჯდება. ამიტომ ჩვენ ეს ჰონორარის ახალი ტარიფით არა, ისე 8500-ია. 8500 მინუს 4000 მე გავჩერდები, ვერ გავაკეთებ, ხომ მართლა? 4000 ამატებს პაციენტი. პაციენტი ამატებს 4000. ძალიან მადლობელი ვარ პრემიერმინისტრის გულახდილად მითხრა და რაც ჩემპირდა ჰონორარზე, იმის უფლება მოგცა და ეხლა არა აქვთ ფული და მოკალი. 520 დადგენილების პირობებში, რომ კლინიკა გულში ამ გზით და პრემიერის ნებართვით იპოვეს გამოსავალი ძალიან კარგად იცის ჯანდაცვის მინისტრმაც. ამბობს, რომ ეს არ მოსწონს, მაგრამ როგორც ჩანს, ჯერ სხვა საქმეები აქვს მოსაგვარებელი. პაციენტი 4000 ლარსაც და 8000 ლარსაც ამატებდა ადრეც და ამატებს ეხლაც. ეს არ მოგწონდა არც ადრე, არ მოგწონს არც ეხლა. რას აპირებთ? იცით რა არის ეს? ჯიბიდან გადახდის შემცირება თუ ამ მიზანი ასე სწორად მივალთ? ჯერ პირველი ამოცანა არის დადგინდეს ხარისხთან შესაბამისი ფასი. ხარისხთან შესაბამისი ფასის დადგენის შემდეგ მივიღებთ შემდეგ გადაწყვეტილებებს უკვე და გატარდება გარკვეული ღონისძიებები. მაგრამ პაციენტის უფლებები იქნება აუცილებლად დაცული. ამ კლინიკებთან მეტი კითხვა გაგიჩნდეთ ამ მიმართულებით თუ რას გვისურვებთ? არა, კითხვები საკმარისი გვაქვს. უბრალოდ ჯერ საჭირო არის რომ ამ საკმარის კითხვებზე გაეცეს საკმარისი პასუხები. არანაკლები კითხვები აქვთ თავად კლინიკების მენეჯერებს და ექიმებს ჯანდაცვის სამინისტროსთან. თბილისის გულის ცენტრის გენერალური დირექტორი გვიყვება, რომ 520 დადგენილების ამოქმედების შემდეგ გულის ცენტრში გეგმიურ ოპერაციებს აღარ ატარებენ. არჩილ ჩუხრუკიძის შეფასებით საყოველთაო ჯანდაცვის საბჭოს და თემატური ჯგუფების შეხვედრებს ეფექტი არ აქვს, რადგან სამი თვე გადის და ჯანდაცვის სამინისტრო არაფერს ცვლის. მომავალში ჩვენ ველოდებით უკვე ხარისხის მკვეთრად დაქვეითებას და საერთოდ დარგის უკუ განვითარებას. მე გუშინაც თქვი, ალბათ 90-იან წლებში დავბრუნდებით, როცა ელემენტარულ დონეზე ვიქნებით, რომ არც ერთი რთული ოპერაცია, არც ერთი რთული ჩარევა, არც ერთი მაღალ ტექნოლოგიური ჩარევა ყველა შეუძლებელი იქნება. მე მაინც იმედი მაქვს, რომ საღი აზრი გაიმარჯვეს და პრემიერის შეპირება, მაინც შეპირება არ დარჩება და მან დავალება მისცა ჯანდაცვის სამინისტროს, რომ სასწრაფოდ გამოესწორებინათ. მესმის სასწრაფოდ ვერ მოხერხდა. ჩვენ იმედს ვიტოვებთ, რომ ეს ყველაფერი გაგრძელდება და ისევ სამუშაო რეჟიმში გადავა, თუმცა ისიც გულდასაწყვეტია, რომ 3 თვის განმავლობაში სურვილის შემთხვევაში ამის გამოსწორება შეიძლებოდა. ასე ფიქრობს ანესთეზიოლოგიის და კრიტიკული მედიცინის ასოციაციის დამფუძნებელიც. თუმცა ვახტანგ კალოიანი უფრო პესიმისტურადაა განწყობილი, რადგან მისი თქმით 3 თვის განმავლობაში ჯანდაცვის სამინისტრომ სამედიცინო სექტორის მხრიდან შეთავაზებული ყველა წინადადება უარყო. ანუ არის ძალიან მრავალმხრივი ბჭყალებში საინტერესო და არაეფექტური ჯგუფების მასიური და საინტერესო ხანგრძლივი შეხვედრები. რეალურად მარგიქმედების კოეფიციენტი ჯერჯერობით 0-ია. პირადად ჩემაში დავეშტილება, რომ რაც მეთხას იქნება, მით უკეთესი. და სამინისტროსთვის, თორე დარგისთვის, რა თქმა უნდა, დრამატული ვითარება არის და ჩვენი აზრით გაზაფხულის ბოლოს ეს კიდევ უფრო დამძიმდება. დღეს მაინც ჯერჯერობით კლინიკებს აქვთ გარკვეული რესურსი შემორჩენილი, ამითი ახერხებენ ვითარების დაბალანსებას, თუმცა ეს რესურსი, რა თქმა უნდა, იწურება. ფაქტია, რთულია იპოვო კლინიკა ან ექიმი ან ჯანდაცვის სპეციალისტი, რომელიც 520 დადგენილებას დადებითად აფასებს, მაგრამ ისიც ფაქტია, რომ ჯანდაცვის სამინისტროს სამედიცინო ინდუსტრიის ხმა არ ესმის. უბრალოდ სწორედ ესმის, მაგრამ ეკატერინე ტიკარაძეს არ სჯერა, რომ ახალი ტარიფებით მუშაობა შეუძლებელია.
ვერ გვარწმუნებენ ამაში. რა გჭირდებათ რომ დაიჯეროთ? მეტი მტკიცებულება გვჭირდება ჩვენ ამისათვის, იმიტომ რომ უნდა მივიღოთ გადაწყვეტილება სახელმწიფო ბიუჯეტის ხარჯვაზე და ეს არის საკმაოდ დიდი პასუხისმგებლობა. ამასობაში კი პრემიერის ანგარიშზე კიდევ ერთი წაუკითხავი წერილი დაგროვდა. კარდიოლოგთა ასოციაცია, ოფთალმოლოგთა ასოციაცია, ქირურგთა ასოციაცია, ეს მცირე ნაწილია იმ 37 ასოციაციიდან, რომელმაც დღეს საქართველოს მთავრობას მორიგი წერილი გაუგზავნა. მათი მთავარი მოთხოვნაა საკითხი დაუბრუნდეს განხილვას, ხოლო იქამდე შეჩერდეს 520 დადგენილების მოქმედება. წერტილი. ასეთია საერთო სურათი დღეს. მადლობა ჩემს სტუმარს, რომელიც ჩემთან ერთად უყურებდა სიუჟეტს და შეჯამებისთვის მინდა სიტყვა მას მივცე. ბატონო კახა, როგორ ფიქრობთ თქვენ, საით მივა ეს პროცესი? ჩვენ მოვისმინეთ შეფასება, რომ გაზაფხულისთვის თუ არაფერი გამოსწორდა, სიტუაცია კიდევ უფრო დამძიმდება. კი, უფრო თვალნათელი გახდება ის ზიანი, რომელიც სამწუხაროდ ადგება ჩვენს პაციენტებს, ჩვენ თანამოქალაქეებს. კონკრეტულად არითმოლოგიის დარგში იმის გამო, რომ ჩვენ ვერ ვაყენებთ გეგმიურად ორკამერიან სტიმულატორებს, დეფიბრილატორებს, რესინქრონიზატორებს, თუ გავითვალისწინებთ აი შარშანდელი 2019 წლის მონაცემებს, აი ამ 3 თვის განმავლობაში სავარაუდოდ სადაც 200 პაციენტია, რომელიც ესეთი უხეში დათვლით, რომელიც დარჩა აი ამ მაღალტექნოლოგიური ხშირად სიცოცხლისთვის სიცოცხლის გადამრჩენი სერვისების გარეშე. ეს უნდა გავითვალისწინოთ, რომ ხშირად მედიცინაში არ არის, რომ აუცილებლად დღევანდელი ჩაყენებული ან დღევანდელი გაკეთებული პროცედურა დღესვე კი, ასეთებიც არის გადაუდებელი, მაგრამ ხშირად ეს ეფექტი უფრო მოგვიანებით ჩნდება. სამწუხაროდ ასევე მოგვიანებით ჩანს ხოლმე ის სავალალო შედეგები, რაც გამოიწვია ამა თუ იმ სერვისის არ ჩატარება. ჩემთვის ლოგიკურია, რასაც საუბრობთ, თუმცა საკმარისია ეს არგუმენტი და იმედი გვაქვს, რომ მინისტრს მაინც ვერ არწმუნებთ და იმედი მაქვს, რომ რაღაცნაირად ჩიქში შესული პროცესი აქედან გამოვა, იმიტომ რომ ყველას გვჭირდება. ეს ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ეს იყო კახა ეცადაშვილი. კიდევ ერთხელ მადლობა მას სტუმრობისთვის, რომ შევაჯამოთ მოკლედ ანალიტიკას ეთერები დღეს. გავიგეთ ორი მთავარი რამ, მინისტრ სექტორი ვერ არწმუნებს, რომ განახლებული ტარიფებით მუშაობა შესაძლებელი არ არის, სექტორი არ ნებდება და უფრო ხმამაღალ წერილებს წერს მთავრობას და პრემიერ-მინისტრს ძნელია ივარაუდო რა იქნება ბოლოს ამ ეტაპზე.